მოვამზადოთ ქათმის ფრთები ტკბილ ცხარე სოუსში. გასუფთავებულ და გარეცხილ ქათმის ფრთებს მოვაყაროთ მარილი, პაპრიკა შერეული ცხარე წიწაკასთან ერთად, მშრალი დაფქული ნიორი, დავუმატოთ ცოტა ოდენი სოიოს სოუსი, კარგად ამოვურიოთ და ერთი საათის შემდეგ შევწვათ ზეთში. მე გამოვიყენებ სლობოდას უგემრიელეს ზეთს. ქათმის ფრთებს ვწვავთ გახურებულ ტაფაზე ორივე მხრიდან. სანამ ფრთები იწვება, მოვამზადოთ სოუსი, რომლისთვისაც დაგვჭირდება სლობოდას ცხარე კეჩუპი, შაქარი, თაფლი და წყალი. კარგად მოვურიოთ და ჩავასხათ ტაფაში. მარილს ვამატებთ გემოვნებით. ვადუღოთ დაბალ ცეცხლზე იქამდე, სანამ მასა არ გასქელდება და არ დაიშრობს, ისე როგორც ვიდეოშია ნაჩვენები. გადავიტანოთ შემწვარი ფრთები სოუსში, კარგად გადავურიოთ ერთმანეთში და დავაყოვნოთ 1-2 წუთის განმავლობაში ტაფაში. გადმოვიღოთ ტაფიდან, დავაწყოთ ლანგარზე, სურვილისამებრ მოვაყაროთ მწვანე ხახვი და სეზამის მარცვალი. მოამზადეთ და გემრიელად მიირთვით. მე დაგემშვიდობებით შემდეგ გემრიელობამდე.